გედავ ნუ გზარი არ ჩამოვიყვანე. ეხლა ჩემს თვალს წინ გადასარევ კაცს დასტაცოს ხელი და ძალით გაათხოვეს. ესენიც ეხლა ეს ორი ქალი რო უყურებთ, მგონია მეგობრები არიან? ანი მუჟ ჟენა. მუჟ არის ცისფერკაბაში. გადარჩენილი ვართ ნუ გზარ. ნახეთ, ა? ხედავთ ხო? დადიან გათხოვილები, სავსე აქაურობა გათხოვილით. ეს ორი კაცია სინამდვილეში. ეს ქალია გონიათ? გადაკეთებულია ლენჩებო ქალად. ეძებს ახლა მსხვერპლს, ვინ მოდურთნოს, ესეც. ესენი ეს გათხოვილები ესენიც ერთმანეთზე, конечно. ბარემ ჩაგეცვა დედიკო ტრუსიკი. ეს ვითომ პატიოსანია. აი თქვენს პატრონს. მიდი აკოცე, აკოცეთ ერთმანეთს, ნუ გერიდება ჩემი. შეხედეთ როგორი გარყვნილები არიან. Starbucks-ი და ვითომ ეხლა Starbucks-ი ჩვენც გვაქვს ლენჩებო. და ეხლა ამის გამო უნდა დავიბომბო მე და ამის გამო უნდა ჩემათრიოს ევროპაში ურსულა ფონ დერ ლაენმა რომ Starbucks-იო. კიდევ დავინახე, მაგრამ გადაღება ვერ მოვასწარი. ვერასდროს ვერ ვასწრებ, იმიტომ რომ მთავრდება ამბავი, მაშინ ვრთავ კამერას. მოდიოდა გადასარევი კაცი და ტიროდა, არ მინდა გათხოვებაო, მაგრამ ეკაჩებოდნენ უკაჩავეს და გაათხოვეს ჩემ თვალწინ. ახლა მოხდა 5 წუთის წინ. რა კარგი კაცია, შეხედეთ ბავშვით ხელში, რა იცის ეხლა? რა რისკის ქვეშ არის. ტყუილა იტყუები, ვიცი რომ კაცი ხარ, ვიცი. შენ შეგერცხვა, ვინი? კაცი და ერთი ქალი. სასწაული ხდება ხალხო. ორ კაცს ყავდა ერთი ქალი მოგდებული, ნახეთ ხო? ლები, ჩადგი კორპუსი. რა არის ეს, კაცო? ჩვენთან რამხელა კორპუსებია, კახუნა. აქ ესენი ლენჩები არიან. ჩარჩნენ შუა საუკუნეებში. გამოტანდალდა გარყვნილობა. პენსიონერები სხვათგან. პენსიონერი ქალი რო აქ გამოჯდება. იმას საერთოდ რაზე უნდა ელაპარაკო? მე და რამდენი აქვთ ამათ პენსია? შუა პრაღაში ორგია, ძეგლი. ეს არის ამათი მოედანი ქრისტე. ერთ კორპუსს ვერ ნახავ, ქალო. ნორმალურს შუშებიან, ჩადგმულს. სადა ხარ არქი ჯგუფი, სად? ორბი? ორბი ჯგუფიც არ არის. პოლიცია დაარბევს ეხლა აქ. მივა ამ კაცს ნახეთ დაარბევს. აი, წავიდნენ დასარბევად. იქ კაცი გათხოვდა, არ დაარბევთ თქვენ? კაცი გათხოვდა იქ, ბიჭუნა. დედა რა მომისმინეთ აქ. იქ გათხოვდა კაცი. ჩემს თვალწინ. მოიცა. პოლიციას კიდია? რა? ვეუბნები, კაცი გათხოვდა მეთქი და მისეირნობს ლენჩივი. აქ იღდირებთ ყოფას ლენჩებო. ეხლა ჩავწერ ვიდეოს გარღვნილ ევროპაზე. მოიცა ეკლესია ჩანს უკან. სეკუნდუ. ესე იგი ეს არის მოიცა აქაც ჩანს. აქეთ ეს არის გარღვნილ რა ხდება ყველგან ჩანს? ასე ჩავწერ. არ მინდა რამე ჩანდეს. ყველგან ტაძრებია. ეს არის გარღვნილი, უგარღვნილესი ქალაქი. ვერ მოვასწარე გადაღება ხალხო. ესე იგი ყოველ თეხის ნაბიჯზე ხელი მარიანა ანდრონიკაშვილი ვნახე. აი ესე მაქვს ჩავლებული ხელი მარიანასთვის, რომ არ დასტაცონ ხელი ვიღაცებმა, ქალებმა და არ თქვენ ცოლად მინდაო. ვეუბნები პოლიცია კაცს ათხოვებენ დამეხმარე მეთქი და ლენჩი მოსეირნობს. წავიდეთ ჩვენ ჩემი დუშენკა. ეს კაც ქალი, შეხედეთ ეს ქალი ხელს არ უშვებს ამ კაცს. ჩაფრენილია ზედ, რომ ვინმე არ წაართვას. იმიტომ რომ როგორც კი მოადუნებს ყურადღებას, ამ კაცს აახევს ეს ბიჭი. წინ უზის ეხლა ამას, რომ ეს კაცი დაითრიოს, მაგრამ კაი ქალია ეს, ხვდება ეს ქალი ყველაფერს. არა, არ დათმობს. უკმაყოფილო კია, მაგრამ რა გინდოდა აქ მაშინ? ყოფილიყავი სახლში. მშვენიერი კაცია, რატომ უნდა გათხოვილიყო ეს? ბიძინა, მადლობა რომ აი ამისგან ამარიდე. მადლობა ამისგან რომ აგვარიდე ჩვენ. ცხოვრობენ ამ რაღაცა ხრუშოვკებში და ეს არის კაი ახლა. ეს არის ხო კაი? ვაი თქვენს პატრონს. მაგრამ რა ხდება, რატომ შეიკრიბ, რას უღებენ? ეხლა ნავერნა აქ დაიწყებლა ეხლა ორგიები, ერთმანეთს შეეძილებიან, თან საღამო არის აქ. საღამოს აქ ისეთი ხდება, ქუჩაში ვერ გაივლი. ბომბები ცვივა თუ რას უღებენ? ომი ხომ არ იწყება? Deep State-ის ბრძანებით. Ay otobüste bilmiyor siz bilmiyorsunuz. ეტყობა იწყება პრაიდი, რეკავს. Что такое? რატო გაჩუმდა ყველა? ეს მოციქულები 12 მოციქული გამოვიდა და ესენი ყველა ამას უყურებენ. ეს როგორ გავაправო? ეს ქრისტიანობას ნიშნავს. ეს ამდენი კაცი 12 მოციქულს ელოდებოდა? როგორ გავაправო? ნუ გზად მითხარი ახლა запуталась. რას უყურებ ქალო? რას? წადი აქედან. ქიშ. მოიცა ნუ გზარს დავურევ. ჯვარი უკეთია ამ კაცს? სასწაული. იკოცნავეთ, გადასაღები მაქვს, იკოცნავეთ მეთქი ბიჭა. რა იყო, როგორ მიყურებ? ხო, რას მიყურებ? რას მიყურებ? გამარჯობა, ქრისტიანი ხარ, ხო ვითომ? დამბალო შენ. დავურეკე ნუ მგზარს და მითხრა რომ ეს არის ინჯოების მიერ დაგეგმილი პროვოკაცია და დიდი deep fake. ეს ყალბია ყველაფერი ხალხო. Они специально это делают. მე არ წამოვეგები პროვოკაციას. ლენჩო NGO. არა, მე ვერ მაჩმევ ამას. ვერ მაჩმევ. შეხედე ეს კაცი. გამარჯობა. გათხოვდი ხო შენ? ესეც კიდე ერთი გათხოვილი. შეხედე რა ხდება. გარღვნილები. უყურე ამ ქალს რა აცვია როზავე. არ ვიცი, ესენი ალბათ წყვილია. ვაი თქვენს პატრონს, თქვენ, ხო, შენც. ვაი, ნახე ქალო, ნახე რას ქვანან. ნახე. დედა-შვილი тоже мне, ვითომ უყვარს თავის შვილი. არ უყვართ ამად, არც შვილი, არც დედა, არავინ. ვითომ მოღავს ახლა აქ, რომ აჭამოს კაი და ასვას. სასწაული. იაფია ყველაფერი, მაგრამ რად გინდა პირში ვერ ჩაიდებ, პლასმასის ხილია. კაცო, ბალი ვჭამე გუშინ და მეგონა მარცვლს ჭამდი და მითხრეს ბალიაო, არაფრის გემო არა აქვს. ხორცი. რა ღირს ერთი ხორცი? 25 ლარი ღირს კილო საქონლის ხორცი. ეხლა ეს როგორ გავაправო მე? ნუ გზარს დავურეკავ, запуталась. დავურეკე ნუ გზარს და ესე იგი ირაკლიმ ხომ თქვა რომ ნახევარი კილო ღირს 10 ლარიო. ხო და აქ ღირს კაცო პრაღაში 10 ლარი არის ნახევარი კილო საქონლის ხორცი. ნახევარი კილო გამოდის 12 ლარი ხო. ჩამოდით და იყიდეთ აქ. მაგრამ ეს კაი ვთქვი ახლა მე. მოიცა აქ თუ ჩამოვლენ რა გამოდის? ანუ ჩვენთან თუ почти 40 ლარი, ესე იგი აქ თუ 25 ლარი. ეს მოეცადე запуталась, ამეხადა თავი.